თბილისის მერის მოადგილემ მერიის ხელშეწყობით გადამზადებულ მეწარმეებს სერტიფიკატები გადასცა. სასწავლო კურსი მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით მერიის პროგრამის მეწარმეობის მხარდაჭერის ფარგლებში მიმდინარეობს და სამ სასწავლო მოდულს მოიცავს. თბილისში ნამდვილად მცირე მეწარმეების გადამზადება მოხდა რამდენიმე მიმართულებით, რაც ვფიქრობთ, რომ ამაღლებს მათ სამეწარმეო არჩევებს და გაუადვილებთ მათ მოქმედებას იმ ბიზნეს გარემოში, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაშია. თბილისის მერიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სამეწარმეო განათლების მიმართულებით გარკვეული აქტივობების განხორციელება, რადგანაც ვთვლი, რომ ამ კუთხით უფრო მეტი განათლება შექმნის უფრო მეტ აქტივობას მცირე ბიზნესების კუთხით, რაც არის საშუალო ფენის შექმნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა. ამიტომ ვფიქრობ, ეს პროექტი იყო წარმატებული. ძალიან კმაყოფილი ვარ პროექტით, რისთვისაც მადლობას ვუხდი, ცხადია, თბილისის მერიას და ასევე ფინანსთა სამინისტროს აკადემიას. პროექტი სრულად მოიცავდა თემას, იყო ძალიან ინფორმატიული და ძალიან ინტერაქტიული, როგორც თეორიული ნაწილი, ასევე პრაქტიკული ნაწილი. მე პირადად ძალიან საჭირო ცოდნა და გამოცდილება მივიღე ამ პროექტის ფარგლებში.